გერმანიისთვის პარტიის ლიდერი გიორგი გახარია. ნუ ესე ქვია ეხლა გახარია გერმანიისთვის. რომელსაც ასე დაგვარიგა ჭკუა. მოდით ვნახოთ მისი მორიგი დარიგება. დღეს საზოგადოების დაკვეთაა ცვლილებები, მაგრამ მშვიდობიანი და ევოლუციური და არა რევოლუციური. არა რა, აშკარად მოუხდა გახარიას გერმანია. განსხვავებულ იდეებს გვთავაზობს. მშვიდობიანი ცვლილებები ვერ შევძელით, ახლა გვთავაზობს ევოლუციურ ცვლილებებს. რა არის ზუსტად ვერ ხვდები, მაგრამ საინტერესოდ ჟღერს ევოლუციური ცვლილებები. შენ აი როგორი ჰაეროვანია, წარმოგიდგენიათ? ამანაც თუ ვერ გაამართლა, მერე ვცადოთ მაღალტექნოლოგიური ცვლილებები. მერე რამე კრეატიული ცვლილებები. ერთ სიტყვით ამ ცვლილებებს რომელიმე უცნაური სიტყვაც რომ მიუსადაგოთ, რომ თუ მოუხდა, ყდელა ვცადოთ. მართალია ხელისუფლებაში სულ ოცნება იქნება, ნუ ჩვენ ტერმინებს შევცვლით, როცა გვინდა, ძვირფასო მეგობრებო. ტერმინების ცვლილება პრობლემა არ არის. ვცვალოთ.